ნუსხა ამოიწურა, ჩვენ გადავდივართ უშუალოდ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მიერ განსახილველ საკითხებზე და პირველი საკითხი არის სასესხო შეთანხმება KfW-სა და საქართველოს ფინანსთა სამინისტროს მიერ საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შორის მდგრადი ურბანული განვითარება, ურბანული მობილობა ბათუმში ამ საკითხთან დაკავშირებით ფინანსთა მინისტრის მოადგილე ქალბატონი ეკა გუნცაძე წარმოადგენს საკითხს. მადლობა. რატიფიცირებისთვის წარმოგიდგენთ რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკს KfW-ს და საქართველოს შორის სასესხო შეთანხმებას ურბანული განვითარება, ურბანული მობილობა ბათუმში. აღნიშნული პროექტის დაფინანსებით მოხდება გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკის მიერ 15 მილიონი ევროს ოდენობით და მოხმარდება ქალაქ ბათუმში ჭკვიანი სატრანსპორტო სისტემების, ველო ინფრასტრუქტურის განვითარების და ავტობუსების სპეციალური სავალი ხაზების გაუმჯობესება ფართოებას. აღნიშნულ სასესხო შეთანხმებას ხელი მოეწერა მიმდინარე წლის ივნისში. სესხლის მოცულობა, როგორც აღნიშნე, გახლავთ 15 მილიონი ევრო, ხანგრძლივობა 15 წელი, მათ შორის 10 წელი საშეღავათო პერიოდი, საპროცენტო განაკვეთი ფიქსირებული 0.75%, ვალდებულების გადასახდელი წლიურად 0.25% აუთვისებელ ნაწილზე. მადლობა. მადლობთ. მე მგონი ძალიან მარტივი ხელშეკრულება, თუ არ არის კითხვები შესაბამისად, გთხოვთ მხარდაჭერას. დღის კენჭისყრაზე ვაყინებ პირველ საკითხს, ვინ არის მომხრე. მადლობთ, მიღებულია. ქალბატონ ეკატერინე, მეორე საკითხის თქვენი წარმოსადგენია. ეს არის საქართველოსა და რეკონსტრუქციის და განვითარების საერთაშორისო ბანკს შორის ენერგეტიკული უსაფრთხოების გაძლიერების პროექტი, გთხოვთ წარმოადგინოთ. მადლობა. რატიფიცირებისთვის ასევე წარმოგიდგენთ საქართველოსა და რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკს IBRD შორის სასესხო შეთანხმებას ენერგეტიკული უსაფრთხოების გაძლიერება, ენერგეტიკული ურთიერთკავშირისა და განახლებადი ენერგიის პროგრამის მეშვეობით მრავალფაზიანი პროგრამული მიდგომის პირველი ფაზა. როგორც მოიხსენება, 2019 წლის 18 ივნისს საქართველოსა და IBRD შორის გაფორმებული სასესხო შეთანხმებით დაიწყო ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა შავი ზღვის ენერგოგადამცემი კაბელის თაობაზე, რომლის განხორციელებას თვითონ ეკონომიკური კვლევის 2023 წლის აპრილიდან მიმდინარეობს და მიმდინარე წელს სრულდება. აღნიშნულიდან გამომდინარე გახდა საჭირო შავი ზღვის ფსკერის გეოტექნიკური შესწავლაც მოხდეს. შესაბამისად გაფორმდა სასესხო შეთანხმება შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროგადამცემი ხაზის პროექტი, რომლის რატიფიცირებასაც ვახდენთ დღეს. სესხის მთლიანი თანხა წარმოადგენს 32.4 მილიონ ევროს. საპროცენტო განაკვეთი ამ შემთხვევაში გვაქვს ცვლადი 6-იანი ევრიბორს დაფუძნებული 0.91% მარჟა. სესხის ხანგრძლივობა გახლავთ 29 წელი, მათ შორის საშეღავათო პერიოდი გახლავთ 6 წელი, ვალდებულების გადასახადი წლიურად 0.25% აუთვისებელ ნაწილზე და საკომისიო გადასახადი ერთჯერადად 0.25%. აღნიშნული რესურსი მოხმარდება შავი ზღვის ფსკერის გეოფიზიკურ და გეოტექნიკურ დეტალურ შესწავლას და მასთან დაკავშირებულ იურიდიულ და ფინანსური რჩევლის საკონსულტაციო მომსახურებას. დიდი მადლობა. კითხვები ხომ არ არის ამ საკითხთან დაკავშირებით? კითხვები არ არის. თავისთავად ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული ხასიათის პროექტი. ვიცით, რომ სულ ახლახანს შეიქმნა ასევე ერთობლივი საწარმო, რომელიც გაუწევს ადმინისტრირებას ამ პროექტის განხორციელებას. ეს არის ევროკავშირისთვის ასევე ერთ-ერთი პრიორიტეტული პროექტი და ჩვენი ქვეყნისთვისაც, არა მხოლოდ ენერგეტიკული უსაფრთხოების კუთხით, არამედ ზოგადად უსაფრთხოების მიმართულებით და ჩვენი ქვეყნის როგორც ენერგეტიკული ჰაბის ჩამოყალიბების მიმართულებით ერთ-ერთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პროექტია და შეიძლება შევადაროთ კიდევაც ბაქო-თბილისი ჯეიჰანის პროექტს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი საკითხი, რომელიც ამ პროექტს ბოლომდე მიიყვანს და ნებისმიერი შეთანხმება ჩვენგან მხარდაჭერილი უნდა იქნას, მიუხედავად იმისა, თუ ვინ რა პოლიტიკურ პლატფორმაზე დგას. ამიტომ გთხოვთ ერთულოვან მხარდაჭერას ამ საკითხთან დაკავშირებით. დიახ, ქალბატონო ეკა. მე მინდა დავაფიქსირო ასევე ჩვენი პოზიცია. გარდა უსაფრთხოების თვალსაზრისით, ეს პროექტი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ევროკავშირის ინტეგრაციის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი იმისა, თუ როგორ ურთიერთსასარგებლო თანამშრომლობა ყარდება და ვითარდება საქართველოსა და ევროკავშირის შორის. და ეს არის სწორედ იმის ერთ-ერთი ძალიან თვალსაჩინო დასტური, რომ ჩვენ
და ევროკავშირი ნამდვილად დაინტერესებული ვართ პოზიტიური ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებით, რომ ჩვენი კავშირი ემყარება არა მხოლოდ პოლიტიკურ ურთიერთსიმპატიას და პოლიტიკურ სრულის, არამედ ეს გამყარებულია ეკონომიკური პრაგმატიზმით. მადლობთ. ბატონ დავით. ხო, ძალიან კარგია, მოკლედ, რა თქმა უნდა, გაძლიერება უსაფრთხოების გაძლიერება ენერგეტიკული ურთიერთკავშირის განახლებადი ენერგიის პროგრამის მეშვეობით. მე არის ეს ტირე მრავალფაზიანი პროგრამის პირველი ფაზა გავიგებდი, მაგრამ პროგრამული მიდგომის ფაზა რა არის? რამდენიმე მიდგომა გვაქვს? მოგახსენებთ, ეს არის მსოფლიო ბანკის ტერმინი, რომელსაც იყენებს თავის სასესხო ინსტრუმენტთან. კი, ბატონო, სასესხო ინსტრუმენტის სახეობაა, ვინაიდან თვითონ ეს პროექტი, შავი ზღვის კაბელი, მრავალ მილიარდიან პროექციას საუბარი. ამჯერად მტკიცდება მხოლოდ პირველი ფაზა, რომელიც გეოტექნიკურ ნაწილს მოიცავს კვლევის, თუმცა ჩარჩო, რასაც ხელი მოეწერა, ასევე უკვე გულისხმობს, რომ მეორე და მესამე ფაზები მოყვება ამას უშუალოდ მშენებლობის და თვითონ ჩვენი საქართველოს ელექტროგაზაფხაზის ხაზის დაერთების. კი, ამაზე არც თარგმანია, უბრალოდ ინგლისური. პოზიტივით ვარ განწყობილი, მე უბრალოდ მრავალფაზიანი პროგრამის პირველი ფაზას გავიგებდი, მაგრამ პროგრამული მიდგომის ფაზა რა არის? მე პროგრამული მიდგომა დაარქვა ევროკავშირმა ამ ინსტრუმენტს და თარგმანში არ გამოვიდა ისე ლამაზი თორც ინგლისურად ჟღერს ამ თარგმანი. მე არ დაუშვით კითხვა. ეს რა უბედურებაა, კაცო. ჩარჩოს სახე ინსტრუმენტი. მადლობა, კალბატონო ეკა, ვაყენებ კენჭის ხრაზე მეორე საკითხს და გთხოვთ ხარდაჭერას, ვინ არის მომხრე. მადლობთ, მიღებულია ერთხმად. მესამე საკითხი, ეს არის წელი შეთანხმება 2015 წლის 15 ოქტომბრის საქართველოსა და ევროპის საინვესტიციო ბანკს შორის ფინანსური ხელშეკრულების, რომელიც ეხება ქუთაისის წყალარინების სისტემას და მოხსენებელი არის რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე მზია გიორგობიანი. ქალბატონო, მზია, გთხოვთ. დიდი მადლობა, გესალმებით. წარმოგიდგენთ სასესხო შეთანხმებაში ცვლილებას, წერილის შეთანხმების ცვლილებას. როგორც მოგეხსენებათ, ქუთაისის წყალარინების სისტემისათვის სესხის სახით აღებული არის 100 მილიონი ევროს ოდენობის ფინანსური რესურსი ევროპის საინვესტიციო ბანკისაგან. სესხის ფინანსური პირობები გახლავთ 25 წელი და მათ შორის შეღავათიანი 7 წელი და ფიქსირებული საპროცენტო განაკვეთით. აღსანიშნავია, რომ რეალურად ახლა რედიზაინიდან გამომდინარე ხდება პროექტის კომპონენტების დაზუსტება და სესხის ხელმისაწვდომობის დროის გადაწევა. ამ ეტაპისათვის სამუშაოების დასაწყებად მიმდინარეობს აქტიურად სხვადასხვა პროცედურები, როგორც საპროექტო მიმართულებით, ასევე უშუალოდ გამოცხადებული არის ტენდერი შესაბამისი სამშენებლო კომპანიის შესარჩევად და იმედი გვაქვს, რომ მომავალი წლის განმავლობაში შესაძლებლობა გვექნება უკვე სამშენებლო კომპანია ყავდეს აღნიშნული ღონისძიებების განსახორციელებლად. მადლობა. მადლობა. კითხვები ხომ არ არის კოლეგებისგან? ბატონ დავით. აქაც იგივე კითხვა მაქვს. დიდი ბატონის სემა, ეს კარგია, რა თქმა უნდა. ქუთაისის წყალარინება რა, წყალარინება რა არის? მერე დაგვეწერა კანალიზაცია, ქართული სიტყვაა. არა, არა, ბატონ დავით, არა, არა. ქართული სიტყვაა, წყალარინება შესაბამისად. მაგრამ ჩემ ეს ამდენი წელი განათლებას ვიღებდი და დღეს ვისწავლე. ე ბატონ, მე არ მცხენია საერთოდ, რა მე არ ვიცი. შენიცოდი? რა, კულტურის კომიტეტი, ბატონ ირაკლი. კულტურის კომიტეტი. აა. კარგი, მეგობრებო, სხვა კითხვები არ არის, შესაბამისად გთხოვთ მხარდაჭერას მესამე საკითხზე. გმადლობთ, საკითხი მხარდაჭერილია. მადლობა ქალბატონო მზია. ამით ჩვენი განსახილველი საკითხები და დღის წესრიგი ამოიწურა. მე მინდა მადლობა გითხრათ ყველას ამ მოწვევის პარლამენტში, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში მუშაობისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ბოლო სხდომა საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ამ მოწვევის პარლამენტში, ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ ამ 4 წლიანი მუშაობისთვის ყველას დიდი მადლობა გადაგიხადოთ, გისურვოთ წარმატებები
და მომავალ პარლამენტში ყოველას მინდა გისურვოთ, რომ ასევე წარმატებულად კონდეთ, ასე ვთქვათ, წარმატებული იყოს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის საქმიანობა. ბატონ დავით, ასევე მინდა გამოვიყენო მომენტი და თქვენ ბატონ თავმჯდომარემ გადაგეხადოთ მადლობა, აპარატის თანამშრომლებს გადაუხადო მადლობა, ყველას, ვინც ამ მნიშვნელოვან კომიტეტში ისვენ დიდი წვლილი შეიტანეთ იმისთვის, რომ წარმატებული ყოფილიყო ჩვენი საქმიანობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კომიტეტის ხდომა დახურულია. Thank you.